Mă găsesc la ჯიზე, ექიმი Echimii mai e zaren dietengis certo de șase hub scandalur post sa cuagnaps, misit gmit certo des Europis maștabit are la paragabien. Cinism sa cec sa zvari, Europa stan ședere bit cioni mosahle obis, can sa cutra bitki ahalgas damokala ke obis raudenobat rom gada i angarișot, mereki gardet rulobis raudenobat zega od vergamova kargi cipri. Წესით ბატონ თენგის მსგავსი ბუღალტერია ჩემგან არესწავლება. Სხვა საკითხია, რომ მას მშობლის ემოციები ნაკლებად ესმის და მთელი ცხოვრება შეგნებულად უარყოფდა ჩვენი არსებობის სამხარეს. Უკვე ეს პირად არჩევნის ან პირადი ცხოვრების ფარგლებს ხდება და სერიოზულ კოგნიტურ პრობლემას უქმნის. Შვილდაღუპულ მშობელს ევროპის სტატისტიკის მონაცემებით არ ელაპარაკებიან, თუმცა ემპათია, განსაკუთრებით კი შვილისადმი განცდილი ემოციების გაგება, ყოველთვის დიდ პრობლემას წარმოადგენდა ბატონი თენგიზის უდაოდ საინტერესო და არაორდინალური პიროვნებისათვის. Damgoni mas ეს ყველაფერი პიროვნულ სისუსტედაც მიაჩნია, თუ ღმერთებს არაინტერესებთ მოკვდავთა ემოციები. Ერთი ამბავი გამახსენდა ერთმა პაციენტმა კლინიკის ხელმძღვანელს მუშტი რომ უთავაზა ცხვირში, მოუწყობელი სავადმყოფოს გამო, სხვა დაფინანსება მოდიოდა და ყველამ ვიცოდით რომ სამინისტროს ღმერთების სამსხვერპლოს მოწყალებას ხმარდებოდა მთლიანად, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ანალიზი რომ ჩავარდა და გაფუჭდა. Კლინიკის დირექტორი გაშოტილი იწვა ისევ თავის კაბინეტის მაგიდაზე და მოთქმით მოტირალი უახლოესი მფარველი ანგელოზი ქალბატონები ყინულის ნატეხებით სავსე პრეზერვატივებს ცხვირში ადებდნენ. Სისხლდენა რომ შეეჩერებინათ, მათ არ ახსოვდათ რომ ღმერთები არ კვდებიან, მე კი არ ვიცოდი მეტი რა თუ მეცინა ამ სცენის უშუალო მომსწრე და მთავარი მოქმედი პერსონაჟიც რომ გავხდი. ეტყობა ვაზელინის დიდი პარტია ჩამოყვა ბატონი თენგიზის რემდე სივერს, მაგრამ როგორც იმანდაზა შეაფისი მწამს, მაგრამ ბოლო მაკვირობს, რომელ კრიზის მენეჯმენტზეა საერთოდ საუბარი, წერს მაია ზარანდია სოციალურ ქსელში. Დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.